პრეზიდენტის რეზიდენციას. საქართველოს პრეზიდენტი, მისი აღმატებულება ბატონი გიორგი მარგოლაშვილი. საქართველოს სახელმწიფო დროშის ორიგინალი.
მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. მოგესალმებით, ახალგაზრდებო, ვინც საქართველოს 9 წერტილში დღეს აღმართეთ ეროვნული დროშა და მობრძანდით აქ ამ მნიშვნელოვანი დღის აღსანიშნავად. მივესალმები იუნკერებს, რომლებიც ამ დროშის ჭეშმარიტი მცველები არიან. მივესალმები მთელ ქართულ საზოგადოებას და ყველა ქართველს ულოცავ დღევანდელ დღეს. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია იმიტომაც, რომ ჩვენ კანონის მოთხოვნების შესაბამისად დავამზადებთ ეროვნული დროშის ორიგინალი. ორიგინალი, რომელიც საქართველოს გერბთან ერთად პრეზიდენტის სასახლეში იქნება დაბრძანებული. დღეს, როდესაც ჩვენ ვზეიმობთ ამ უმნიშვნელოვანეს დღეს, ჩვენ ბუნებრივია პირველ რიგში პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, ვინც ამ დროშისთვის ეწამა და სისხლი დაღვარა, ვინც ჩვენი სამშობლოსთვის დაიღუპა მრავალი საუკუნეების განმავლობაში, ვინც იბრძოდა ჩვენი ქვეყნის ძლიერებისთვის. მარადიული ხსოვნა მათ ნათელ სახელებს. მაგრამ დროშა, ჩვენი დროშა არის ისტორიული სიმბოლიკის და ისტორიული გმირობის მატარებელი. მაგრამ არა მხოლოდ წარსულისკენაა მიმართული ჩვენი დროშა, არამედ მიმართულია მომავლისკენ. რადგანაც როდესაც ჩვენ ამ უმნიშვნელოვანეს სახელმწიფო სიმბოლოს ირგვლივ ერთიანდებით, ჩვენ ყველა ვფიქრობთ იმ გამარჯვებებზე, რომელსაც ჩვენ მომავალში მოვიმკით. ჩვენ ყველა ვფიქრობთ იმ წარმატებებზე, რომელიც ჩვენ მრავალსაუკუნოვან ერს უწერია. ჩვენ უბრალოდ აბსტრაქტულად კი არ ვცემთ პატივს სახელმწიფოებრივ სიმბოლოებს ან სახელმწიფოებრივ ინსტიტუტებს. არამედ ნათლად ვხედავთ, რომ ეს არის ინსტრუმენტები ჩვენი მთავარი მიზნების განსახორციელებლად, ჩვენი ქვეყნის გასაძლიერებლად, ჩვენი სახელმწიფოებრივი მიზნების მისაღწევად. დროშას აღმართავენ მაშინ, როდესაც სულს ყურია თავისუფლება. დროშას აღმართავენ ყველაზე მაღლა, იმისთვის რომ ყველამ დაინახოს, იმისთვის რომ ყველა მიამაყოს. და დღეს, როდესაც ჩვენ აღმართავთ ამ დროშას, ჩვენ ვზეიმობთ ჩვენს დამოუკიდებლობას და ჩვენ თავისუფლებას. ჩვენ აღმართავთ ამ დროშას იმისთვის, რომ ყველამ დაინახოს, რომ ჩვენ ვართ თავისუფალი ქვეყანა, თავისუფალი ხალხისგან შემდგარი და მეტიც, მზად ვართ დავიცვათ ეს თავისუფლება. ამიტომ დღეს ამ დროშის ირგვლივ გაერთიანებულ საქართველოს ყველა მოქალაქეს გილოცავთ. გილოცავთ იმ მომავალ გამარჯვებებს, რომელსაც ჩვენ ერთად მივაღწევთ. ჩვენ ერთი წარსული გვაქვს, ერთი ქვეყანა გვაქვს და გვაქვს ამ ქვეყნის დიდი მომავალი. ამიტომ დღეს საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომელიც ქვეყნის შიგნითაა და ქვეყნის გარეთ, გილოცავთ დროშის დღეს და გისურვებთ ბედნიერებას. ღმერთი ფარავდეს საქართველოს. საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი.